ten komputer, to čo je tam, čo to je? Áno, my to išiel, mobilúre. Mobilúre, ja. Ara, imaš ga ušu, Facebook. A kje te razve za dobro? Ara, imaš ga. Vam ga daj da je Чем ты смартал? Шорме ты что ты мартуме? Винс вакцинации сикетებს ელაპარაკოს, ბევრი შეიძლება ელაპარაკონ. Винс სიმართლეს ამბობს ის არა. Მე არ თორმე წუთი როგორ ჩავდე? Მოგესალმებით პატივცემულო ექიმებო. Урадები, რა შეიძლება დაახლოთ? საქმე იმაშია, რომ ხო მე განვაცხადა, რომ ვისაუბრებდი. ცი ფერდეს. ახო, ძალიან ახლო მე მიიტანო. ახო, აი არ არის ხო, უფრო ახლო. ახლო ის ჩავიდო. არა, რომ დაახლოებით ეს ჯერ. ამერ დამაბრალოთ. მოგესალმებით. ჩემი სათაური იყო განცხადებული, რომ ვისაუბრებდი პანდემიის შემდგომ ფსიქოსომატურ პრობლემებზე. მაგრამ აი ამ ორი დღის აკოფნის შედეგად მე მივხვდი, რომ ეს თქვენი ძალიან, რა გინდა? Какая моя? Какую ты записал? Вот это, наверное. Ара. Вот это должно быть. Ой. Нет, нет, это не то. И что теперь делаешь? Чем? Вот этим. Магра мега дам свитер. რომ ცოტა შემეცვალა თემა და ცოტა სპონტანური იქნება, ამიტომ ჩემი მოხსენება. არაფერი არ უცილდა. არის მის? არა. აა დაახლოთ რა, ისედაც მიკროფონი თული თემა ისე. თულია და მოუსმინე. ლაპარაკი თული და გარი. ხო, ესე იგი მე გადავწყვიტე, რომ ის მოხსენება აღარ გავაკეთო. არამედ ვისაუბრო იმაზე, რაც თქვენ არიცით, მაგრამ აუცილებლად უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ ბრძანდებით ექიმები, ძალიან პრესტიჟული ექიმები, მოქმედი ექიმები თანაც და უნდა იცოდეთ ის, თუ რა მოხდა, რა მდგომარეობაა დღეს მსოფლიოში COVID-ის შემდგომ, რა მოიტანა ამ ასრებმა ვაქცინაციამ რეალურად და რა გველის წინ და რას გვიანონსებენ და შემდგომში აღარ გავიმეოროთ ის შეცდომები, რომლებიც იყო. ანუ რეალურად უნდა შეხედოთ სიტუაციას. ჩვენთან საქართველოში არ ხდება არაფერი, არავინ არ არის დაზიანებული, გარდაიცვალნენ მარტო აუცრელები, აცრილებს ყველაფერი წეს რიგში აქვთ, მაგრამ სოფლიო სტატისტიკა არის აბსოლუტურად სხვანაირი. ბატონო? საქმე იმაშია, რომ მე და ჩემ რამდენიმე კოლეგას, ვინც საუბრობდით ვაქცინაციას, რომ ვაქცინაციასთან ყოფილიყვნენ ფრთხილად, ძალიან მაღალია ჩვენ დამინდობის ფაქტორი. სამწუხაროდ, აი ამ კორონავირუსის შემდეგ და ვაქცინაციის შემდეგ ადამიანებმა დააკარგეს სამედიცინო საზოგადოების დამინდობა და ამას ვერ უარყოფთ, ეს ნამდვილად ესეა. ბევრი რო შეცოდა, ჯანმომდა, მისმა პროტოკოლებმა ესეც ვიცით, თუნდაც იქიდან გამომდინარე,
რომ 17 ჯერ შეისვალა პროტოკოლი მკურნალობის. ეს თავისთავად მეტყველებს იმაზე, რომ 16 პროტოკოლი იყო არასწორი, არა? ანუ მიმდინარეობდა დიდი ხნის განმავლობაში არასწორი პროტოკოლებით მკურნალობა. ამის აღიარება მოხდა მთელ მსოფლიოში უკვე. გარდა ამისა, მინდა გითხრათ ორი სიტყვა PCR ტესტის შესახებ. აი ხა მე აქ ორი დღეა მეს საუბრებშიც, რომ PCR ტესტი იყო გაკეთებული, ამაზე დაყრდნობით გაკეთდა ესა და ეს. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ PCR ტესტი მოგეხსენებათ, ეზახდნენ ეს ორი წელიწადი მას ოქროს ტესტს. ეს არის ტყუილი. ოქროს ტესტი არის სინგლერის მეთოდით სეკვესტირება, რომელიც შედგება 36 მანიპულაციისგან. ვინმე დროზდენმა, გერმანელმა ექიმმა გააკეთა, იგი გაიმეორა ეს манипуляცია, მაგრამ გააკეთა 45 ჯერ და სტომილება მიიღო 97%. ამაზე თავიდანვე იყო საუბარი, მაგრამ ოხის ინსტიტუტმა დაუჭირა მას მხარი, გერმანელი იყო ესეც და ჯანმო მიიღო რატომღაც ეს დიდი სიამოვნებით. და დღემდე არა, უფრო სწორად, 2 წლის განმავლობაში ითვლებოდა ის მაჩვენებლად, რასაც ეყნობოდა მთელი მსოფლიო. მაგრამ ისიც უნდა იცოდეთ, რომ დაახლოებით 1 წლის წინ ამერიკამ CDC-მ უფრო სწორად უარყო, აღიარა, რომ ეს ტესტი არ მუშაობს, რომ ის ვერ არჩევს კორონა ვირუსებს A-ტიპის ვირუსებისაგან, ასევე აღიარეს სხვა ქვეყნებმა და 1 იანვრიდან უნდა აკრძალულიყო ყველგან მისი გამოყენება როგორც ტესტისა. როგორც სადიაგნოსტიკო ტესტისა. გარდა ამისა, PCR ტესტის შემქმნელი კერი ბულისი აცხადებდა იმას, რომ ეს ტესტია, ნობელის პრემია აიღო მან ამაში და აცხადებდა, რომ ეს არ ვარგა სადიაგნოსტიკოდ, ეს არის ონკოლოგიისთვის გამოგონებული რაღაც მეთოდოლოგია. და ფაუჩის და იმ ადამიანებს, რომლებიც PCR ტესტს ეყნობოდნენ, ეცახოდა აფერისტებს და უვიცებს. მაგრამ ამ განცხადებების შედეგად ერთი თვის მერე ის იპოვეს გარდაცვლილი თავის საკუთარ სახლში. ეს ყველაფერზე მეტყველებს, არა? ასე რომ ეს ჩემი მოგონილი არ არის, მე გეუბნებით იმ ავტორიტეტებს, ვინც ამაში იყო ჩახედული. გარდა ამისა, ალბათ ყველას ვერს კარგად გახსოვთ, რომ როდესაც იყო აღმოჩენილი შიცის ვირუსი, ამაში იყო მისემული ნობელის პრემია. ამის ავტორი, ამ ჯგუფის ხელმძღვანელი იყო ლუკ მონტენიე, ფრანგი ვირუსოლოგი, ნომერ პირველი ვირუსოლოგი მსოფლიოში, ესე ითვლებოდა. მან თავიდანვე, როდესაც ჯერ კიდევ არ იყო დაწყებული ვაქცინაცია და საუბარი იყო იმაზე, რომ RNA DNA პლატფორმებზე უნდა შექმნილიყო ახალი ტიპის ვირუსი, ვაქცინა უკაცრავად, მან მაშინვე გააკეთა განცხადება, რომ ამათი მასიური გამოყენება მიიყვანს კაცობრიობას მეხუთე თაობაში სრულ განადგურებამდე და კატეგორიული წინააღმდეგი გამოდიოდა ამისა. ის იყო, უნდა ყოფილიყო მთავარი მოწმე ნიურნბერგის, მეორე ნიურნბერგის პროცესზე. ალბათ იცით ეს მაინც, რომ შედგა ძალიან სერიოზული ორგანიზაცია მსოფლიო მასშტაბის, სადაც გაერთიანდნენ მთელი მსოფლიოდან იურისტები, ექიმები, მიკრობიოლოგები, ეპიდემიოლოგები და ასე შემდეგ და დაიწყეს დაკითხვები, ადამიანთა დაკითხვები პროფესიონალების, რა თქმა უნდა, ასევე დაზარალებულების და ამას დაერქვა ნიურნბერგი მეორე. დღესაც დამთავრებული არ არის ეს პროცესი და უამრავი მასალა დევს, როგორც კვლევების სახით, ასევე დაზარალებულთა ჩვენების სახით. გარდა ამისა, რამდენიმე ქვეყანაში შეიქმნა ორგანიზაციები, ასოციაციები, მაგალითად ავსტრიაში პოსტვაქცინური დაზიანებების ასოციაცია, რომელშიც მიდიან ადამიანები, ჩივიან, ისევე როგორც მოგეხსენებათ, ამერიკაში არის ვაერსის სისტემა, CDC-სთან არსებული დაავადებათა კონტროლის ცენტრთან, სადაც შეგიძლია იჩივლო, გარდის მერე განფილტრას ეს და 100 საჩივრიდან 10 მაინც შედესით. დაახლოებით 10 ჯერ 20 ჯერ ნაკლები არის. აი ამის მონაცემებზე დაყრდნობით დღესდღეობით ხდება უკვე გადახედვა ყველაფრის და მინდა გითხრათ, რომ ბილ გეიცმა თვითონ აღიარა და არის ვიდეო ამისი და შემიძლია ესე წარმოგიდინოთ, ვისაც დაინტერესებს, სადაც ის ამბობს, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ ამ ვაქცინაციისგან ის შედეგი, რომელიც მივიღეთ, მაგრამ სამაგიეროდ მივიღეთ მოულოდნელად ბევრი გვერდითი მოვლენები და გართულებები. ვაქცინაცია ფაქტიურად ჩავარდნილად გამოაცხადა. თუმცა მსოფლიოში 68% ადამიანთა აისრა. და თუ კი, თქვა, 2 წლის წინ მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ უნდა ვიყოთ ფრთხილად,
და ვაჟღერებდი იმ კვლევებს და იმ მონაცემებს, რაც მომდიოდა უცხოელი კოლეგებისაგან, რომლებიც იყვნენ კარგად ჩახედულები, მე არა ვარ გამხმოვანებელი საქართველოში. მე და ჩემი რამდენიმე კოლეგა ძალიან პატარა ამაზე საუბარს. და ნახეთ რა ხდება დღესდღეობით უკვე. ეს არ არის, მაშინ ეს იყო თეორიული მსჯელობა და მოსალოდნელი შედეგები. დღეს ეს არის უკვე რეალური შედეგები, რაც მივიღეთ. ანუ მაგალითად ერთი კვლევა, რომელიც მინდა ახლა წარმოგიდგინოთ, ყველაზე მასშტაბური, ეს არის 678 კვლევის გაერთიანებული ანალიზი, სტატისტიკის ანალიზი. ამ ადამიანებმა, ეს იყო ხუთი დამოუკიდებელი ჯგუფი ექსპერტებისა, რომლებიც ერთმანეთსგან დამოუკიდებლად აანალიზებდნენ ამ მასალებს და მათ ამ რაოდენობის კვლევებიდან გადაარჩიეს მხოლოდ 154, რომელსაც ასე ვთქვათ, შარს ვეღარ მოდებდნენ ვერაფერზე. ყველა მაქსიმალური მოთხოვნა, რაც კი შეიძლებოდა ყოფილიყო. აი ამ კვლევების შედეგად დადგინდა, ეს არის აუტოპსიის შედეგები, მეგობრებო, რაც არის უტყუარი. აი ამ შედეგებით, აი ამ კვლევებით დადგინდა, რომ სპაიკცილები გროვდება სხვადასხვა ორგანოებში. ნახეთ რა ხდება, ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ეს აცრები, COVID ვაქცინის RNA და DNA პლატფორმაზე შექმნილი ვაქცინები, ისევე როგორც სხვა ლოკალურად, სადაც შეიყვან ესე იგი ხელში, გროვდება იქ და იწვევს იმუნურ პასუხს არა ორგანიზმში. და 12-დან 48 საათის განმავლობაში ხდება მათი გაქრობა. თუმცა გაუგებარია სადნა გამგრალიყვნენ. მაგრამ აქ არის ლაპარაკი და გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ არ შეგყავს ვირუსი, ჩვენ შეგყავს მხოლოდ სპაიკცილა შეფუთული რაღაცეებში, არა? რას ნიშნავს სპაიკცილა? ეს არის ზუსტად აი ის, რას იწვევს დაზიანებას. ანუ ვირუსის ის ფრაგმენტი, რომელიც არის ყველაზე ტოქსიური. აღმოჩნდა, რომ 24 საათი კი არა, რომ ისინი დღეს კიდევ 2 წლის განმავლობაში ბევრის ორგანიზმში არიან. ესენი ნაპოვნი არის სხვადასხვა ქსოვილების უჯრედებში. თვითონ სპაიკცილას, გახსოვთ თქვენ რას გვეუბნებოდნენ, რომ სპაიკცილა თვითონ გამოამუშავებინებს ჩვენს ორგანიზმს იმას, რაზეც იქნება რეაქცია. ანუ ხდება სპაიკცილის უჯრედში შესვლა, უჯრედის ბირთვში მათ შორის, და უჯრედი ხდება თვითონ ქსეროკოპიის მანქანა აი ამ სპაიკცილისათვის. და ხდება წუთში დაახლოებით მილიარდამდე სპაიკცილის ამოფრქვევა. ხდება ინტოქსიკაცია. იმის და მიხედვით, თუ რომელ ორგანოში მოთავსდა და დაიბუდა ამან, იმის და მიხედვით ხდება ამ ორგანოს დაზიანება და ავტოიმუნური პროცესი ვითარდება სწორედ ამ ორგანოში. ანუ თვითონ ორგანიზმი იწყებს თვით ლიკვიდაციას, იმიტომ რომ მასში ზის აი ეს უჯრედები, საკუთარი უჯრედები, რომელიც აკეთებენ პროდუცირებას აი ამ სპაიკცილებისა. მე მგონი გასაგებია ეს მექანიზმი აბსოლუტურად, არა? და ყველაზე უფრო ხშირად ნაპოვნი იქნა თავის ტვინში, საკვერცხეში, დედის რძეში, რომლითაც გადაეცემა ის შვილს, ღვიძლში, თირკმელში და ელენთაში. Ну, მე მგონი საკმარისია ეს ორგანოები, რომ ჩამოთვალე. და აი აქ ახლა ნაჩვენები არის ჯუსეებაში, ბერლინში არის მოედანი, სადაც ახლა აქ ფრაგმენტია ვიდეო და უბრალოდ ამოჭერი სურათად. არის უზარმაზარი მოედანი, სამსე აი ესეთი იმითი სამარძლებით, ხო? რომლებსაც ყველაზე არის სურათი, ზოგი გარდაცვლილის აცრის შედეგად, ზოგი უმძიმესა დაინვალიდებულის, მათი სახელები, გვარები და აი ამ ისტორიით თავიანთი დაავადებისა. ყველანი არიან მხოლოდ ახალგაზრდების სურათები აქვს სხვადასხვა. აი ხო, შემდეგ სურათზე, აი როგორ უნდა გადავიდე იმას? ძირითა RNA ვაქცინებზეა საუბარი. ხო, ეს გერმანიაში იყო Pfizer-ი და Moderna. გადავრჩე უკან. ეს უკან მიდიხარ? ძიმიდიხარ. ხო, აი ეს. აჰა, ასება. და ნახეთ, აი ეს არის, ხო, აი ეს არის, ესე იგი, ხო, ეს ის ხო ბერლინში და გარდა ამისა, ძუსენდორფში შექმნეს ალეა, დიდი ალეა, სადაც არის გამოფენილი
მუდმივი გამოფენა იქნება გარდაცვალებული ახალგაზრდების სურათებით. უზარმაზარ ფარზე არის აი ეს სურათები. ჩვენთან არაფერი არ ხდება, ჩვენთან არც ერთი ადამიანი არ არის მკვდარი ვაქცინით. ერთი ბეგი ბაქრაძე იყო და ისიც ანაფილაქსია დააბრალეს. ანაფილაქსიას როცა არაფერ შუაში არ არის, ტრომბოზი იყო ნამდვილი. აი ხლა აი ამ სქემაზე თქვენ ხედავთ ფერების მიხედვით დაყოფილს აუტოპსიის დროს, ვიმეორებ აუტოპსიის და არა კლინიკურად. ანუ უთხო არის არის ხო? აი პირველი ეს არის მიზეზებია. რა მიზეზით არის გარდაცვლილი ადამიანი? ეს პირველი ეს არის გულის ძარცვა სისტემა. შემდეგი არის ჰემატოლოგიური პრობლემები, შემდეგ მოდის რესპირატორული 8%, შემდეგ მულტიორგანული თითო ორგანოს დაზიანებით 7%, შემდეგ მოდის ნევროლოგიური პრობლემები. სადღაც იყო, ფილტვები არის, სულ დააკვირდით, მხოლოდ და მხოლოდ 8% არის მიმითი სასუნთქი სისტემა და ფილტვები დაზიანება. და შემდეგ მოდის 3% არის იმუნოლოგია, 1% არის გასტროენტეროლოგია და დანარჩენი 7% არის უცნობი, დაუდგენელი, ვერ დაადგინეს მიზეზი. შემდეგ ამის გარდა ამ კვლევებში გამოჩნდა კიდევ რომელი ვაქცინით რამდენია დაზიანების პროცენტი და მე ხო ამას აგიკითხავ უბრალოდ ერთი წუთით. ესე იგი ყველაზე დიდი ზიანი მიაყენა ფაიზერმა. ფაიზერით გარდაცვლილები აი ამ კვლევის მიხედვით არის 41%. სინოვაკი 37, ასტრაზენეკა 13, მოდერნა 7 და სინოფარმი 1%. ბატონო? ესა? არა, ეს არის აი ამ კვლევის აუტოპსია. ეს არის, არა, 325 აუტოპსიის მონაცემია და 1 ნეკროფსიის. ეს არის არა, ეს არის არა, არა, ეს არის ჯამთელ ხალხზე, რომლებსაც წინაპირობა არ ქონდათ არანაირი. 3 თუ 4 არის ეს ცალკე არის გამოყოფილი, როგორ დაწვრილებით ვერ ვიხილავ დროის უკმარისობის გამო უბრალოდ. და ესენი არის ყველა უმრავლესობა ამათგან არის ნაპოვნის სახში მკვდარი. მოულოდნელი სიკვდილით და თქვენ ისით ალბათ გსმენიათ, რომ ეხლა წამოვიდა ახალი ტენდენცია და დიაგნოზის ესეთი მიიღო ჯანმომ, ახალგაზრდების უეცარი სიკვდილი, რომელსაც იკვლევენ და ნუ ვერ უკავშირებენ ვერაფერს, მაგრამ როგორც ირკვევა ისევა სტატისტიკური კვლევებით, განსაკუთრებით სპორტსმენები და აი ახალგაზრდა აქტიურად მოვარჯიშე ადამიანები იხოცებიან სწორედ ვაქცინაციის შედეგად. და ეს ხდება, ესე იგი, ამ მონაცემებით არის ამ კვლევების ძირითადად პირველი 20 დღის განმავლობაში სიკვდილიანობა, ანუ რას უფრო შორს არის სიკვდილი, მით უფრო ძნელი არის ამის მტკიცება, რომ ამითია, ხო თითქოს. თუმცა აუტოპსია მაინც ამას აჩვენებს. მაგრამ მიღებით, აი მი ეს არის ფსიქოლოგიურად რა ცვლილებებია. მაგრამ მაშინ უნდა გავიხილო მთელი ის კვლევა. ამის დრო არა მაქვს უბრალოდ, თორემ ძირითადად ეს არის მიოპწვამე მიოკარდიტები. ჩვენ მიოკარდიტებზე არის ძირითადი აქცენტი და სხვათა შორის აი მიოკარდიტებზე არის ცალკე კვლევები, ესეც მქონდა მოტანილი, მაგრამ ვერ ვასწრებ უბრალოდ. და გარდა იმისა, რომ ისინი მწვავეთი არის დიდი რაოდენობა გარდაცვლილებისა მიოკარდიტებით, როგორც დიდებში, ასევე ბავშვებშიც, სხვათა შორის, გარდა ამისა, დადგინდა, რომ ძალიან დიდ რაოდენობას ასრილებისა, ისევ RNA ვაქცინებით, აქვთ მაღალი ტროპონინის მაჩვენებელი, რაც მეტყველებს იმაზე, რომ მიდის სუბკლინიკური მიოკარდიტი, რომელიც კლინიკურად არ ვლინდება, მაგრამ ეს არის. და კატასტროფულია, რომ ბავშვებში ეს არის სადღაც 2.8%. ბავშვებზე როცა არის ლაპარაკი, უკაც რომ ბავშვები არ არის 12-დან 25 წლამდე, ანუ მოზარდების ის არის თემაა, ხო? ეხლა რა შეეხება ბავშვებს და მოზარდებს, აქ საერთოდ კატასტროფული რამ მოხდა. ეს დაუჯერებელია. ისრაელმა როგორც კი დაიწყო აცრა და დაიწყო პირდაპირ ძალიან მალე პირველმა 12 წლის ბავშვებიდან, მაშინ ერთ თვეში დაიდო ეს მონაცემები.
და გამოვიდნენ ძალიან ცნობილი ექიმები, მათ შორის ტრამპის ექიმი ზელენკო. და ნუ რამდენიმე ესეთი ძალიან ესეთი ებრაელები, რომლებიც ცხოვრობენ სხვადასხვა ქვეყნებში. და ასხადებდნენ, რომ ბავშვების და მოზარდების აცრა, ეს არის გენოციდი და არის დანაშაული კაცობრიობის წინაშე. იმიტომ რომ ბავშვებს კოვიდი, როგორც ეგეთი არ ემართება და თუ ემართება ძალიან მსუბუქად და ირკვევა, რომ ხუწლამდე ბავშვებს საერთოდ არ გამოუმუშავდებათ აი ამ RNA ვაქცინებზე იმუნიტეტი და მათი აცრა არის აბსოლუტურად უაზრო. მიუხედავად ამისა, CDC-მ და FDA-მ მისცეს შაშან ზაფხულში 6 თვიდან ჩვილების აცრის უფლება. აი, პარადოქსული რაღაცები ხდება აბსოლუტურად. და ეს თქვენ უნდა იცოდეთ, მეგობრებო. ეხლა მე მინდა კიდე წარმოგიდგინოთ თქვენ სტატისტიკა. მუცლად მოშლის, იმიტომ რომ ხა გინეკოლოგებსაც ხედავთ, თუმცა ყველას ვერ ხედავ, მაგრამ ნუ ვინც ახართ. აი ნახეთ, სკანდინავიის კვლევა ქვია ამას, რასაც მე ხავ საუბრობდი, მიოკარდიტებს რაც შეეხება. ეს ჩატარდა 23 მილიონი ადამიანის ისტორიაზე. ეს არ არის პატარა, ხო? ამან მოიცვა დანია, ფინეთი, შვეცია, ნორვეგია, შეუერთდა მერე კანადის, აშშ-ის და ისრაელის კვლევები. და აი ეს ამის ანალიზის შედეგად არის აი ეს საუბარი ამ მიოკარდიტებზე. და გაირკვა ძალიან უცნაური რამ. აი კალიფორნიის ჯერ კიდე 21 წლის ბოლოს დაიდო კალიფორნიის უნივერსიტეტის კვლევა, რომელიც მე მაშინვე გავაჟღერე, მიოკარდიტებზე, რომ ბავშვებში იწვევს მიოკარდიტებს. როცა ისრაელმა ატეხა ერთი ამბავი ამას, მაშინ ჩატარდა ეს კვლევა და გაირკვა, რომ ყოველ 165 ბიჭზე 13 გოგო ავადდება მიოკარდიუმის ანანთებით. ეს ლაპარაკი არის 12-დან 15 წლამდე ასაკის ჯგუფზე. ასრილებში, დიახ, ხო და ასრის შემდეგ, დიახ, ასრის შემდეგად. და რისკი კოვიდი დაავადებისა, როგორც ირკვევა ბავშვებში და მოზარდებში, ასრის მერე არის 4-ჯერ მეტი ბიჭებში, ვიდრე გოგონებში. ესეც გაუგებარია. ნუ მე ვფიქრობ, რომ აქ ალბათ რაღაცა გავლენას ახდენს ენდოკრინულ სისტემაში პუბერტატის პერიოდში, იცით რომ არის სხვა განსხვავება, სხვა ახსნა მას არ შეიძლება ქონდეს. ნუ ეს ჩემი ინტერპრეტაცია არის, თუმცა სხვა ახსნა მე ვერ ნახე. აი ტაილანდის კვლევამ, ტაილანდის მოზარდებში გვაჩვენა, რომ ასრის მერე ყოველ მესამე ბავშვს აქვს გულ-სისხლძარღვთა დაავადება. და ყოველ 43 ბავშვს ასრის შედეგად აქვს მიოკარდიტი. ეს არის ტაილანდი. და მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ როგორც გაირკვა, ეს ვაქცინები მოქმედებდნენ სხვადასხვა ერებში, არ ვიცი რასის მიხედვით იყო ეს თუ რა იყო, სხვადასხვანაირად. აქ არის ორი ვერსია, ერთი რომ თვითონ გენეტიკური კოდი იყო, რეაგირებდა სხვანაირად, და მეორე ვერსია იყო იმისა, რომ დამზადებული იყო ვაქცინები სხვადასხვა ქვეყნებისთვის სხვადასხვანაირი. Ну, აქედან ეს წამოვიდა ეს მეორე ვერსია იქიდან, რომ განსაკუთრებით ცუდად იმოქმედა აფრიკელ ბავშვებზე. ბავშვებზეა საუბარი და ძალიან დიდი პროცენტი იყო დაზიანებული. თუმცა ამათი სტატისტიკა მოუწესრიგებელი ქვეყნებია და როგორც საქართველოში არაფერი არ ხდება, იქაც არ დაიდო ეს სტატისტიკა. ეს უბრალოდ ვიცით. თუმცა საქართველოში რამდენია დაზიანებული, ეს მე მკითხე და მე გეტყვით, მაგრამ ოფიციალური სტატისტიკა არ ამაგდა, ამიტომ ვერ წარმოგიდგენთ ამას. აი ახლა ერთის უთით, ხო, ნუ მიოკარდიტებს ახლა პერიკარდიტების, მაგრამ საკმაოდ იშვიათად. და აი იმაში ბევრ კვლევაში შემხვდა ის, რომ აუტოპსიის დროს აი ეს წერენ იმას, რომ აღმოჩენილი არის სითხე, ანთებითი ინფილტრატი, რომელიც სხვა დროს, სხვა შემთხვევებში მანამდე მათ არ უნახია და ამაზე საუბრობს არაერთი პათანატომი, არამედ ყველა სხვადასხვა ჯგუფები ამ პათანატომებისა. მათ შორის აღმოჩენილია ბავშვების მიოკარდიტის გარდაცვლილების. Ну, ბავშვებში გარდაცვლილი პროცენტი იმდენი იმენა დიდი არ არის. Да, კიდე საყურადღებოა ერთი რამ, რომ როგორც ირკვევა, თავის დროზე გამოვიდა Pfizer-ის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი მაიკ ლიდენი და თქვა, რომ ის სანამ წამოვიდოდა ამ თანამდებობიდან და დატოვებდა Pfizer-ს, ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ იყო ფალსიფიკაცია მონაცემების და მან ეს იცოდა და ამხილა ეს ორგანიზაცია. ამის საფუძველზე რამდენიმე ორგანიზაცია, მათ შორის რობერტ კენედის, რომელიც ახლა იყრის კენჩს პრეზიდენტობაზე, აქვს ესეთი ორგანიზაცია Children Health Defense, რომელიც ემსახურება ბავშვების ჯანმრთელობას და დაცვას და დიდი ხანია აპროტესტებს
საერთოდ ვაქცინაციის სიმახინჯებს, რაც ხდება მსოფლიოში, და მე ამ ჯგუფის ერთ-ერთი წევრი ვარ, აქედან ძალიან ბევრი ინფორმაცია მაქვს. დიდი ხანია თქვენ გახსოვთ, მე ვაკეთებდი ადრეს აცრებთან დაკავშირებით მოხსენებებს თქვენ კონფერენციაზეც. და აი ეს გამოითხოვეს FDA-ს, მოთხოვეს, რომ გამოექვეყნებინა დოკუმენტები, რის საფუძველზე გაიცა ეს ნებართვები გამოყენებისა აი ამ ვაქცინების. მათ უთხრეს უარი და განუცხადეს, რომ ამისათვის მათ ჭირდებათ 50 წელიწადი, ანუ 2072 წელს იქნებოდა გამოქვეყნებული. მაშინ მათ იჩივლეს ტეხასის სასამართლოში და ტეხასის სასამართლომ დაავალდებულა ფაიზერი, რომ გამოექვეყნებინათ ეს დოკუმენტები და გამოქვეყნა პირველ ეტაპზე 50,000 ფაილი. მე თქვენ წარმოვიდგინეთ, აქედან 10,000 მე და ჩემმა ჯგუფმა ინგლისურად დავამუშავეთ და იქ პირდაპირ წერია იმ გართულებების შესახებ, რომლებიც იყო უკვე პირველი ეტაპის გამოცდას, როცა ადამიანებზე დაიწყო პირველი ეტაპის გამოცდა. ეს იყო 20 წლის 22 თებერვლამდე, როცა ნებართვა გაესა. და უკვე აი დოკუმენტებში, საიდუმლო ფაილებში ეს უკვე იყო გამოქვეყნებული. იქ იყო უამრავი სიკვდილიანობა და აღმოჩნდა, რომ აი პირველ ეტაპზე გამოცდისა 13.5% იყო სიკვდილიანობა, როცა კოვიდისგან იყო 0.2%. თქვენ წარმოგიდგენიათ, რამხელა აფიორასთან ჰქონდა ჩვენ საქმე. და დღეს ჩვენ გვეუბნებიან, რომ ყველაფერი კარგად არის. არაფერი არ არის, ყველა ვინც აიცრა, ყველა არის კარგად. მე არ მინდა რომ დაგზაფროთ და შეგაშინოთ, ხო, აი ეს არის ახლა თქვენ რასაც ხედავთ, აბორტების რაოდენობა. ეს კვლევა დაიდო, ესე იგი პირველი კვლევა დაიდო, რომელიც მე მაშინვე გავაჟღერე და ტელევიზიით მქონდა ამაზე გადაცემა. 100,000 ქალზე ჩატარდა პირველი კვლევა იმისი ორსულებისა, როცა უკვე გაგანი აცრები იყო, მაგრამ ორსულები ცოტა გვიან დაიწყეს. აქედან აღმოჩნდა, რომ 25% ნაყოფისა დაიკარგა. ესე იგი 9% იყო ისინი, რა ქვია, ნაადრევი შობიარობა, დანარჩენი იყო მკვდრად შობილები. მაგრამ გაითვალისწინეთ ერთი რამ, რომ თუ საერთო სტატისტიკა მკვდრად შობილობის არის ხოლმე პირველიდან ბოლო თვემდე, აქ იყო ასრები გაკეთებული 6-დან 9 თვის ორსულებში. აი წარმოიდგინეთ, 6-დან 9 თვის ორსულებში 25%-მა დაკარგა ნაყოფი. რამდენად მაღალი პროცენტია, ხო? აი გინეკოლოგების გასაგებად ვამბობ. გარდა ამისა, მაშინვე ეხლა უკვე დაიდო კვლევები უფრო სერიოზული და უფრო მეტი და აი თქვენ წინაშე არის სტატისტიკა ერთ-ერთი კვლევისა დღეების მიხედვით. მერამდენე დღეს მოხდა, ესე იგი, მუცლის მოშლა, 100%-დან აი ესე გადანაწილება. ვერ გავიგე. არა, ტყუილი აღმოჩნდა, არა მარინა, ტყუილი აღმოჩნდა. არა, ეს ტყუილი აღმოჩნდა. პლაცენტარულ ბარიერს, არამედ ჰემატოენცეფალურსაც და ნაპოვნი არის როგორც თავის ტვინში, ასევე ნაყოფში. ასევე გადადის ძედის რძიდან ბავშვზე. ასევე მე მკითხე, კარგი? რომ დავამთავრებ. და აღმოჩნდა რა კიდე? კვლევების შედეგად, რომ ახლა გამოწყვეტინე აზრი გამიწყდა, რომ არა, რაღაც ესე თუ ნამე თქვა. ხო, რომ ინგლისის სტატისტიკას, გევრები სახელმწიფო სტატისტიკას, რომ ინგლისში დაფიქსირდა ის, რომ ახალ შობილებში არის უკვე მიოკარდიტი. ანუ უელსში 5 შემთხვევა არის, უელსში 10 შემთხვევა არის, შოტლანდიაში, ირლანდიაში და დანარჩენი თვითონ ინგლისში. ანუ მე რასაც ვამბობ, აი ეხლა ხო, შედარებული იყო, ყველაფერი შედარებებს ესენი აკეთებენ 2016-დან 2019 წლამდე და ინგლისში ეს 2019 წლამდე იყო ერთი შემთხვევა წელიწადში და ეხლა აი ამდენი ეს 10, 5 და ვიხაცრისა, ხო? ანუ კორელაცია, აი აი ყველაფერი შედარება სტატისტიკას როცა ლაპარაკობთ არის აი ეს. ეხლა მე თქვენ გეთქვით კიდე იმის, რა ქვია, ევროსტატის ინფორმაციას.
ახლა აქეთი ვიდეო მოვტივარ მართალია, მაგრამ უფრო ძალიან ბევრი ინფორმაციაა და ისეთი ძალიან წონიანი. რომელ ქვეყანაში რამდენით მოიმატა სიკვდილიანობა? ეს არის ამით. ესე იგი, ამერიკის შეერთებულ შტატებში მოიმატა 15-20%. დანარჩენ ევროპის ქვეყნებში ევროსტატის მონაცემით, გერმანიაში 37%, ავსტრია 27%, სლოვენია 26%, საფრანგეთი 25%, ირლანდია 25%, ესტონეთი 23%, ჩეხეთი 23%, ნიდერლანდები 23%. დიდი ბრიტანეთი მოიმატა 23 წლის იანვრის პერიოდისთვის 540,000 სიკვდილიანობამ, ანუ 8 თვეში ალაპარაკი 22 წლის მაისიდან. გარდა ამისა, ამერიკის შეერთებულ შტატებში რამდენიმე სადაზღვეო კომპანიამ გააკეთა თავისი ანალიზი გარდაცვალებულების შესახებ და დაადგინეს, რომ 40%-ით მოიმატა სიკვდილიანობამ ამერიკის შეერთებულ შტატებში დაზღვეული ადამიანებისა 25-დან 64 წლამდე, ანუ შრომის უნარიანი, ვინც არის დაზღვეული, მასზეა ლაპარაკი. და ინვალიდობა მოიმატა 4,200,000. აი წარმოიდგინეთ, როგორ ციფრებზე არის ლაპარაკი. ანუ ამაზე მეტი რაღაც სტატისტიკა გვინდა, არა? Ну, აი კიდე ბევრი ის ამაგდა. კიდე ახლა ვიმეორებ მარნეშენ გასაგონათ, რომ დადგინდა აუტოპსიით. გარდა ამისა, დაადგინეს მიკრობიოლოგებმა. სხვადასხვა კვლევებზე ალაპარაკი, ხო? სხვადასხვა ტიპის. რომ სპაიკ ცილა არათუ გადის ბარიერს, ყველანაირ ბარიერს, არამედ გროვდება, აზიანებს იგივე ტვინს, იგივე ესე იგი ნაყოფს, იგივე ჩვილს, რომელიც უკვე დაბადებულია. და ხალი ისინი გასაგებია, მარნა. გასაგებია, ეგეთ ლიტერატურა სადაც ამბობდნენ, ბევრ ამას ამბობდნენ. აი მე ხერ ერთ-ერთ ამას გეტყვით კიდე. აი ამბობდნენ, რომ ფაიზერი იცავს 80%, 85%-ით, ხო? ერთდროულად გაკეთდა ისრაელში და ინგლისში შეფასება. ინგლისმა დადო, რომ 80% არის საოფიციალური მონაცემი დადო და ისრაელმა ზუსტად იმ კვირაშივე დადო 30%. საქმე იმაშია, რომ ყველაფერი რაც ხვეყნდება, ეს არის ცენზურა გავლილი, რაც შენამდე მოდის და ის რასაც მე ვამბობ, მე რატო ვამბობ მაგ? იმიტომ რომ თქვენ ამას ესე მარტივად ვერ ნახავთ. მე ამას შევწირე 3 წელი ჩემი ცხოვრების ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით და მარტო მე არა, კიდე რამდენიმე ჩემმა გუნდელმა. დღე და ღამე გასწორებული, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იმალება. და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რამეს გეტყვით ახლა. და ბოლოს დავამთავრებ კარგი ინფორმაციით, ასე ხო, ოპტიმისტური, ხა? გეშველება. ესე იგი, რა მინდა გითხრათ, რომ 2000, ესე იგი 23 წლის 22 ოქტომბერს შეიქმნა ორგანიზაცია, უფრო სწორად შტაბი, რომელშიც შევიდა ბილ გეიტსის და მელინდას ფონდი, ჯანმო და ჰოპკინსის ჯგუფი. ეს სამი ორგანიზაცია იყო ავტორები და შემსრულებლები და წამყვანი მოთამაშეები აი ამ პანდემიის დროს, ხო? და მათ შექმნეს სასწავლო შტაბი, რომელსაც ჰქვია კატასტროფული ინფიცირება სავარაუდო ინფექციით. კარგი დაიმახსოვრეთ ეს ძალიან თქო. სადაც განეხილება და იწყება სწავლება. კარგად დაიმახსოვრეთ, კარგად მომისმინეთ ყურადღები ძალიან თქო. ეპიდემიური ენტეროვირუსის მძიმე რესპირატორული სინდრომი 2025. ანუ აბრევიატურა არის SYERS25. და რამდენიმე დღის წინ, რატო გადავწყვიტე მე აი ასე შეცვლა, ამის ეს უნდა იცოდეთ თქვენ. რამდენიმე დღის წინ აი ამ შტაბმა დაიწყო ფუნქციონირება. მათ გადაწყვიტეს, რომ არ დაელოდებიან ჯანმოს ახალი რეზოლუციის რატიფიკაციას, რომლითა ჯანმო ითხოვს ექსკლუზიურ უფლებას ერთპიროვნული მართველობისა პანდემიის დროს და ეს ალბათ ყველამ ვიცით უკვე და რამდენიმე ქვეყანამ ჩაურიცხა უკვე თანხები, ინგლისმა მათ შორის 5% ბიუჯეტის და გამოქვეყნებული აქვს თავიანთ გვერდზე ქვეყნები, ვინ ჩაურიცხა თანხა, მათ შორის საქართველოს არის, ალბათ მოვაწერთ და ვიქნებით იზოლებულები, რომ შევასრულოთ ყველა მისი მოთხოვნა. მაგრამ აი ამ ჯგუფმა გადაწყვიტა შტაბმა, რომ არ დაელოდონ აი იმას, რომ რატიფიკაცია მოხდეს
და დაიწყონ ახლა სწავლება. თქვენ ალბათ გაგიგიათ, თუ არ გჯეროდათ, ახლა ალბათ იცით უკვე, რომ 2019 წლის პანდემია იყო წინასწარ გათამაშებული და მოდელირება გაკეთებული 2017-ში. აი ახლა უკვე დღეს კეთება 2025 წლის პანდემიის გათამაშება, ერთი კვირის წინ დაიწყო მეგობრებო. მე ვნახე უკვე კლიპი სადაზიან მაგიდასთან და პროგრამას წერენ და ათამაშებენ, როგორ წაიყვანონ ისა. იმიტომ რომ მათ ჩათვალეს, რომ პირველი, აი პირველი სიგდაკომამო რო იზახიან, რომ პირველი არ გამოვიდა, მაგრამ ეს იყო საცხელი, ანუ კოვიდი და ეხლა ამას ბილ გეისმა დაარქვა, რომ იქნება X-ი. ვირუსი X-ი, არ იციან ჯერ რომელი X-ი, მაგრამ იქნება სავარაუდოდ 25 წელს. და ამიტომ ხდება, ამას ხვია Gern Games, ესენი იკრიბებიან, აი როგორც აზარტული მოთამაშეები და თამაშობენ ესე ჩვენი სიცოცხლეები და ქვეყნების ბედებით. აი უბრალოდ ეს არის Gern Games-ის აზრი. და აქ იყო ნუ რაღაცა ხან ქათმის გრიპი ვითომ ხან ისა რაღაც ძალიან საშემაშინებელი კლიპი იყო გადაღებული. უკვე ერთი კვირა ტრიალებს ამ Facebook-ზე გამომიგზავნეს და ალბათ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. ასე რომ მზად იყავი და იცოდეთ რომ ეს მზადდება. ბილ გეისი ასევე აცხადებს რომ ეხლანდელი ჯერ გამოაცხადა უკაცრავად ბაიდენმა ზუსტად ერთი წლის წინ შარშანი ივნისში რომ მოსალოდნელი არის ახალი პანდემია, რომელიც იქნება უფრო მომაკვდინებელი და დაიწყო ფულების შეგროვება აი ამ პანდემიისთვის მზადებისათვის. ეხა ჯან მოაგროვებს ამას. შემდეგ გამოვიდა ჯან მოსის დირექტორი შავი კაცი და მან განაცხადა იგივე და შემდეგ გეისი, რომელიც ეხლაც აცხადებს იმას, რომ ეს რა ქვია იქნება ახალი X ვირუსი, მან ესე დაარქვა ჯერჯერობით, რომელიც განსაკუთრებით დაერევა ბავშვებს ხალხო. გესმით თქვენ? უკვე გვამზადებენ იმისათვის, რომ რამე მეთოდით აცრან ბავშვები. დააშინონ დედები და აი ეს ბუა მოვიდა, ბუას მოვიდა. იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი, ალბათ თქვენ უკვე ხვდებით გენეტიკური კოდის შეცვლაზე. მე თყვილად არ ვამბობ ამას, მეც არ მჯეროდა შეთქმულების თეორიის და ასე შემდეგ, მაგრამ შარშან სამიტზე გამოვიდა Bayer Monsanto არის ეს გარდ Bayer-ის ფირმა ისი და Monsanto ისიც ეს არის მონოპოლისტი იმისი გენმოდიფიცირებული პროდუქციის სოფლიოში. ესენი შეერთდნენ და ვინმე Ulrich Stefan Ulrich-ი არის ამის გენერალური დირექტორი, რომელიც გამოვიდა სამიზე და პირდაპირ ამის ჩანაწერები არსებობს, ვიდეოები დევს. უბრალოდ თქვენთვის არის მიუწვდომელი, იმიტომ რომ არ გაინტერესებ და არ იქეკები თამაში და მე ეს ყველაფერი მაგდა მომდის და შემიძლია გაგიზიაროთ ხოლმე თუ გინდათ. და ძალიან ხშირდებ და ვაჟღერებ, რომ ეხლა ჩემ გადაცემებსაც არ უყურებ თქვენ იმდანაც, ხო? და აი ეს ორიხი ამბობს იმას, რომ ჩვენ დიდი ხანია მოვიგონეთ RNA ვაქცინები ეს პლატფორმა, მაგრამ არ ვიცოდით როგორ გამოგვეყენებინა. და 2 წლის წინ რო ჩვენ მე ციტირებას ვაკეთებ 2 წლის წინ რო ჩვენ გვეთქვა მოსახლეობისათვის რომ შეგიყვანთ სხეულში ისეთ ბიოპროდუქტს რომლითაც გაგიკეთებთ ცერთერაპია ანუ უჯრედების თერაპიას პლანეტის მოსახლეობის 95% უარს იტყოდა ეს არის მისი ციტირება მისი ფრაზა პარალელურად ჯანმო მაშინ მიიღო რეზოლუცია ახალი გენ მოდიფიცირებული წამლების გამოყენების შესახებ, რაც აქამდე იყო აგრძალული. და ჯერ გააკეთეს, ნუ ვითომ რამდენიმე განსაკუთრებული დაავადების დროს, მაგრამ თვითონ პრეცედენტი არის. ამაზე იყო წინააღმდეგობა და ძალიან საინტერესო არის, რომ რატიფიკაცია აი ამ დოკუმენტის მოხდა სადაც? ვატიკანში. რამაც მე ძალიან დამამფიქრა, რა შუაშია ვატიკანი, ჯანმო და გენ მოდიფიცირება ადამიანების და კონალობა გენმოდიფიცირებული იმითი. აი დანარჩენი ხართ თქვენი ჭკვიანი ადამიანები ხართ, შეკარით ყველაფერი და მიხვდებით საერთოდ რასთან გვაქვს საქმე და არის თუ არა ეს შეთქმულების თეორია, მაგრამ არაფერი აღარ იმალება. ყველაფერს ამბობენ პირდაპირ. დღეს თუმა იმალებოდა და იყო შენიღბული, დღეს შენიღბული არაფერი არ არის. და ნუ მე კიდე ბევრი კვლევის ისა მაგარში ხო ხოდა ეხა გეტყვით ყველაზე ბაკურიანში მოგასწრეს თავჩილებოთ რა გეძახით ბაკურიანში ვერ მომდივარ გულის წნევის გამო შემიძლია ის გავაკეთო რა ქვია ონლაინ ეს იყო ჩოდახ მომეღლა თქვენ ხო რომ ეს იყო მაინც თითქო დაწესებული იყო მაგის დარმოქმნა აი ეს ონკოლოგიური პასაპორტი ონკოლოგიური ინა მაგრამ მე გამომიყენეს როგორც აგი ისე რა როგორ იყო ეს
არა, ისი რა შეასახმე? აი, ოქსფორდია. AstraZeneca-ს ხონდა ყველაზე მეტი კვლევები გაკეთებული და ყველაზე წესიერად იძლეოდა ინფორმაციას და როგორც კი მოხდა პირველი სიკვდილიანობა მათ გააჩერეს და მეორე უცებ ამოიღეს. ხოდა AstraZeneca-ს დროს რა მოხდა ისი? ვინც მაშინვე მისცა რეაქციას, იყო DNK ვაქცინა. ისევე როგორც Sputnik-ი DNK-ა და ესენი RNK-ა. ჩინური გინდ გაგიკეთებია, გინდა რა ესე გამოდის. იგი მე რასაც უყურებ ჩინურმა რაც დატოვა, ხო? აი ხა რომ ირაკავენ და მეკითხებიან და უამრავი ხალხი მაწუხებს. Ну არიცი თქვენ, მდგონიათ რომ მე რაღაცა შემიძლია. აა შეიძლება შემიძლია, მაგრამ ვერ ვაკეთებ, ვერ ვისკავ, იმიტომ რომ გამგამანადგურებენ უბრალოდ. ფიზიკურად ამასაც რომ ვედა არ გიყვირს ამდენ ეს. ხო და საქმე იმაშია რომ სინოფარმი სხვათა შორის ცერცვაზე მთქვა თავიდან, როცა სინოფარმი შემოქონდა, თქვენ თუ გახსოვთ, მაშინ ვიძუ რას მითხა იმას პასუხობ. მაშინ ცერცვაზე მთქვა, რომ სინოფარმიო რო შემოდისო, თუ სინოვაკი რო შემოდისო, ისო არისო ნაკლებად ეფექტური, 40%-ზე მეტი ვერ აწიეს მაშინ. მაგრამო ნაკლებს აშიშიო. თვითონვე თქვა. ნაკლებისად ახლა რო უყურებ გართულებებს, აი ხა და ხა უფრო სახსრების ტკივილებს თუ უჩივიან და რაღაცას. მაგრამ ახლა მანდ ვერ იტყვი, სახსრები ბევრს ტკივა, ახლა ასაკობრივიც არის და პირდაპირ იმას ვერ გააკეთებ კორელაციას. მაგრამ მე ვთვლი, რომ სინოფარმი ეს ჩინური ვინც გაიკეთა, ჭკვიანურად მოიქცა. აქ საუბარი არის ფაიზერზე. ახლა იგივე მოდერნამ ასე თუ ისე დადო მონაცემები და იმდენი მავნებლობა არ აქვს. ფაიზერსა ძალიან ბევრი გაკეთებული. კარგი არის, ახლა გაკეთდა ერთი კვლევა. ერთი წუთი. ეს არის ახლა კარგს გეტყვი. ეს არის დანიური. არ გაფრთხა. არა. აი ახლა გეუნებით რა შეესახება. აი ეს არის ძალიან დამაიმედებელი კვლევა. ესე იგი რა აღმოჩნდა? Ну, მე чем დათავა, სულ მიკვირდა და ალბათ თქვენს გიკვირთ, რომ ზოგიერთი მოკვდა, ცოტა მართალია საქართველოს ჩვენ გარშემო, მაგრამ არის სიკვდილიანობა თან მოულოდნელი. მეორე ჯგუფი არის, რომელიც უჩივის იმას, ამას, ნევას, გულს, სიცდარღვებს, სახსრებს და არის ცუდა და ითხოვენ. არის კიდე ჯგუფები, ვინც ფსიქიურად აიშალენ, მე მოხსენდება ამაზე მინდოდა გამეკეთებია ფსიქოსომატიკაზე, მაგრამ ნუ არ გამოვიდა. და галлюцинациები გამოიწვია ევროპაში და მსოფლიოში ძალიან ბევრი. და იყო კიდე ჯგუფი, რომლებსაც ნუ არაფერი არ უნდა საერთოდ, მეუნებია გას გადასარევად ვარ, გავიკეთე ისიც, ოღონ ბუსტერი არა. პირველი გავიკეთე ერთი და არაფერი, ან ორი გავიკეთე და არაფერი, ბუსტერიანებს არ გულისხმობ მე აქ. და ვარ მშვენივრად. და სულ მიკვირდა ახლა ესენი თვითონ დაზიანდნენ, ეს რატო არ დაზიანდა? ვაბრალებდი რომ ახლა იმუნიტეტის თავისებურებს. აღმოჩნდა არა. და შენ ფიქრობდი რომ პლასებო ხომ არისო და თურმე ყოფილვარ მართალი. ესე იგი გაკეთდა უზარმაზარი დანიური კვლევა. დანიელებმა ის დადეს ჯერ კიდე სადღაცა 8-9 თვის წინ პირველად გამოქვეყნა, გეტყვით ახლა 30 მესამე, ა მეორედ გამოქვეყნა 30 მარს 23 წლის. აი ეს კვლევა. აი ესე იგი აი ის ზემოთ რო ადის. ეს არის. ეს წარწერა გამიკეთეს არასწორად, უჩემოდ გაკეთა სლაიდები და სულ სხვა იმ ტექსტი გააკეთეს. აი ზემოთ რო არის, ეს არის სიკვდილიანობის ისა. ესე იგი 59 სხვადასხვა პარტია იყო გაშესწავლილი და აღმოჩნდა რომ პირველ პარტიაში, ერთ პარტიაში იყო ძალიან სასიკვდილო და სიკვდილიანობა აღწევდა 10-დან 1-ს. ეს რეგიონებში ხო უყურებდნენ არა? იყო გასაოცარი რატო. მეორეში იყო დაზიანებები, მაგრამ არა სასიკვდილო, საშუალო სიმსუბუქის, აი ეს არის მწვანე ხაზი და მესამე საერთოდ არ იყო. აი ეს იყო პლასებო და რო შეისწავლეს აღმოჩნდა ესეთი ის. და კიდე ერთი მინდა გითხრა, იაპონიაში მაგალითად 2 მილიონი რაღაცა მოკლედ დოზა გადაყარეს, რატომ? იმიტომ რომ იგივე ფაიზერში აღმოჩნდა თელა იმ პარტიაში 29 დაბინძურებული ვაქცინა და ყველა გადაყარეს. დაბინძურება რაში გამოიხატებოდა? ანუ იქ იპოვეს ის ნაწილაკები, რომლებიც იქ არ უნდა ყოფილიყო. და კიდე ერთი დავამთავრებ. ესე იგი, გაკეთდა ბიოქიმიკოსების იტალიელების მიერ პირველად კვლევა, რომელიც ითვლება ყველაზე ღრმა და ყველაზე სრულყოფილ კვლევად მთელ ამ პერიოდის განმავლობაში. და მათ აღმოაჩინეს რაღაცა ნანო ნაწილაკები აი ამ RNA ვაქცინებში,
ისეთი, რომელიც იწვევს სიმსივნის სწრაფ განვითარებას. Და არ ვიცი ხსმენია თუ არა, ძალიან ატიპიური ის გამოჩნდა ახლა. ტურბო კიბო დაერქვა. ძალიან სწრაფ განვითარებადი კიბოები სხვადასხვა ორგანოების. ახლა მე რომ მეუნებოდი, რომ ისე რა ერთვეში განვითარდა და არ ქონდა არაფერი და მოკვდა, ნუ ფიქრობდი, რომ ალბათ იყო. Да, если фикробит, албат ქვენს ყველა რო იყო და მისა პროვოცირება იყო ლატენტური, ну, ყველას გვაქვს ხო რაღაცა ატიპიური უჯრედები და მისა ამას რაღაც სტიმულაცია. აღმოჩნდა რომ არა, აი ეს რაღაცა ნაწილაკები სპეციალური ტესტები იყო და მე დიდათ ვერ გავერკვიე მართალი გითხრათ, ну, არ არის ჩემი სპეციალობა. თუ იმედ დაინტერესებით, მიგიწევთ და იქნებ თქვენ შეისწავლოთ. Да, აი ეს ნანო ნაწილაკები ცვლიან რაღაცნაირად DNM-ს და ცვლიან ესე იგი იმუნური სისტემის რაღაც პარამეტრებს, რომლებიც ებრძვიან კიბოს. ჩვენ ხო გვაქვს ყველა ორგანიზმში რაღაცა, რაც ატიპიურ უჯრედებს ანეტრალებს, ხო? და ჭამს ესე ვთქვა, ხო? აი იმას ანადგურებენ იმდენად, რომ ყველა ხდება აფეთქება აი ამ ატიპიური უჯრედების გამრავლებისა. აი ეს არის რაღაცა მექანიზმი უნდა, რა ქვია ამ უჯრედებს, უბრალოდ არ მახსოვს არც ამ მომიწერია, იმიტომ რომ შორს არის ჩემგან და ასე რომ ვისაც ესე იგი 30% თუ იყო იქ პლასებო, ჩვენთან შეიძლება მეტი იყო და მე კიდევ ვფიქრობ მაინც რომ ჩვენ არა ვართ ისეთი გასაწყვეტიერი, თქვათ ცოტანი ვართ და უფრო არ გვერჩიან. და შეიძლება უფრო ესე დიდ ხო ინდოელ ბავშვებს დაერია კიდე ეს ვაქცინები ძალიან, მაგრამ მათ თავისი ვაქცინაც ხონდათ, აი კარგი ვიცი როგორი სტატისტიკაა. და შეიძლება უბრალოდ არ გაგწირეს, უნდათ რომ შეგვინარჩუნონ რაღაცნაირად, რა ვიცი, კარგად შეგვავ და მღერი ვარ და შეიძლება ჩვენი გენის განადგურება არ უნდათ, უბრალოდ ამორჩილება უნდათ, ხო? ნუ ეს სხვა თემაა. ასე რომ ეს პამპერსები თუ ახალი სულ. აა პამპერსებზე გამოხსენდა სხვა შორის, აი სტატისტიკით ნახეთ რა ხდება, კოვიდი რო იწყებოდა, იხოცებოდნენ კოვიდით, ვინ უფრო ახალგაზრდები, მოხუცები უკაცრავად, ხო? ვისაც იმუნიტეტი მაინც უსტი ქონდა და ასრის მერე დაიწყეს დახოცვა უფრო ახალგაზრდებმა და რატო? იმიტომ რომ აი აქ დახოცვის ასრილს რო შეხვდება უკვე კოვიდი, ანუ ნებისმიერი კორონა, სხვა კორონა რო შეხვდეს უნებელი, იქ ვითარდება ეგრეთ წოდებული ADE ფენომენი, ამას ქვია antibody dependent inflammation, ანუ ანტისხეულებით გამოწვეული ანუ გართულებები და ციტოკინური შტორმი და სხვა გვესმოდა სულ, ხო? აი ეს ფენომენები ვითარდება და თვითონ ეს იმუნური სისტემა თავისთავად იზიანებს. ანუ ანტისხეულები, რაში გამოიხატება, ანტისხეულმა უნდა დაიჭიროს ის ვირუსი და წაიყვანოს ქილერებთან, ხო? ნუ ქილერები მერე მოკლავენ მას. და აქ ახლა ნახეთ რა ხდებოდა, პირიქით ამას დაერქვა ტროიას ცხენის ფენომენი. ესენი თვითონ ეს ვირუსები იჭერდნენ აი ამ აცრილის ორგანიზმში მყოფ ანტისხეულებს და ამ ანტისხეულებს შეყავდათ კარიბჭეს უხსნიდან უჯრედებში შეყავდათ თვითონ ესა. ეს ცნობილი ფენომენია, რის გამოც ვერ შეიქმნა ვერასოდეს რესპირატორული ვირუსებისა და კორონავირუსების წინააღმდეგი ვაქცინები, იმიტომ რომ აი ეს ფენომენი მერე კლავდა როგორც ცხოველებს, ისევე ადამიანებს და ფილიპინებზე რო ჩატარდა, დიდი ის იყო მასშტაბური კვლევები იყო ჩატარებული ცხოველებზე წლების განმავლობაში. მათ შორის 30 წელიწადი ფაუჩი ცდილობდა ამ ვაქცინების შექმნას და ვერ შექმნა. მას მონოპოლიზირებული აქვს პატენტი აქვს ნაღიდი ამაზე, კორონავირუსების ვაქცინებზე. აი ეს რო ვერ გაკეთა, იმიტომ დაჭირდა სხვა პლატფორმების ზებნა და იმიტომ გამოიგონეს, აბა DNA-მ ვიცადოთ შეხუთოთ, აბა RNA-მ ვიცადოთ, აბა spike-ი ვიცადოთ. ამანაც არ გაამართლა. ჩინური ყველაზე კაი გამოვიდა ასე თქვა. ჩინური კლასიკურით არის დამზადებული, მაგრამ ერთი რამეც არის, რომ თვითონ ჩინეთში სტატისტიკა არ აგვაქვს ჩვენ. იქ კიდე სხვა ისინი იყო გამოყენებული. მაგრამ ჩინურში ჩინეთში საერთოდ არ ხუცილა. მე უნდა მე ყოველთვის საერთოდ და გია, მე რას გეტყვი, იცი? კიდე ერთ რამეზე გავამახვილებ. და დავიჯერეთ, აი მე ყოველ შემთხვევაში საერთოდ არ ხუცილა, მაგრამ რა ერთო იმას? ჩიბერსაა. საიდი იყო დაწერა. სტატისტიკა. ხო, რომ საერთოდ? აი ეს ფანეთში ამდენი ერთი. ხო, ამერიკაში პირველში იყო, მე ინგლისი ეს რუსეთ რაღაცები და ჩინეთში რო უყურებდი, ჩინეთში მოკდას 98 კაცი გორი რა. და ნახე საქართველოსზე. ეს ეძლა მე ჩემის კი არ არის. შენ საქართველოსზე რო თქვი, საქართველოს მე დაიხოცავ. აი ხა ნახე. საქართველოს 17000-მდე ეწედა. აი, ავედით. აი, მომისმენა ხა რა მოხდა? ან ერთი რა შენ ერთი რამე რჩება, გამორჩა ახლა. 17000 კი ითქვა. ის მიშემი ხო?
ხორგამეთიშა. ხო, ითქვა, მაგრამ აბანახე, ხო გამოვიდა მინისტრი ჯანმრთელობის და თქვა, რომ ეს არ იყო მაგისგან დახოცვა, ხო? იყო იმისგან, რა ქვია, ჰოსპიტალური ინფექციით, მაგრამ იგივე ხო, მაგრამ იგივე ჩვენი დევი ტაბიზა, დევის ხო ვენდობით ყველა, ხო? ხა დევი ხო ამ თამაშებში არანაირად არ იყო ჩართული, ხო ვიცით არა? რომ წესიერი კაცია და წესი არის პროფესიონალია. დევი გამოვიდა პირველ არხზე მახსოვს გადასამარშ და დევი მას იგივე გამოიმეორა, რომ ჰოსპიტალური ინფექციით იხოცებოდა ხალხი. მერე ჩამოვიდნენ ისინი, რა ქვია, შვეიცარიული კომისია და იმათ მას დაადგინეს ეს ყველაფერი. ასე რომ აქ და კიდე ერთი რამეა. ჯანმო ააკუთვნებს ყველა დაავადებას თავის კოდს, ხო იცით? და ადამიანი რო კვდება, იწერება ის კოდი, რომ ამითი დაიღუპა, ხო? და როცა ვლაპარაკობთ კოვიდი დაღუპულებზე, კოდი არ აქვს მინიჭებული კოვიდს. ასე რომ იქ იწერება, რომ მიოკარდიტი თქვა თან ინფარქტი და ქონდა ის, რა ქვია, ქონდა კოვიდი, ხო, პარალელურად. ჰა? თაკვე დაავადებაში გადის კოვიდი, ესე გამოვიდა. თანხლებში, ხო? ხო, არ როგორც დაწეროთ, ატიპის ვირუსია. ხო, თანხლები დაავადება. თორე დიაგნოზი მსოფლიოში არსად არ არის, არც ერთ ქვეყანაში, ნუ კოდი არ აქვს თავის მინიჭებული. ალი. ასე რომ საინტერესო მოხსენება. არა, მე ვესადე მომეწოდებია ის, რასაც თქვენ თვითონ ვერ მოიპოვებ და ვერ მოიზიებ უბრალოდ. ისურს ახალ დისკურსს წავიდა. არა, ეს მაგარი გამიგი. მაგარი. ბატონო. ცოტა ახლოს მოდი, თორე არ მესმის. აი ესა. საბადო და ისა. იქნება არა. მაგრამ საინტერესო ვიცით რა არის ახლა მე არ მომწონს. ცოტა ახლოს მოდი რა. არ მესმის, ცოტა ახლოს მოდი. 38 წლის პრაქტიკოსი ექიმი ვარ, გუშინდელი ექიმი არა ვარ და ჩემ ცხოვრებაში პრაქტიკას იყენებ. რა თქმა უნდა, წინა წელს შეიძლება იყოს ასაკები დავიჯეროთ, მაგრამ სტატისტიკას გამკიცებით მედიცინას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ქავალოროცინა თქვენ ყველაფერი ვერბალურად გამოგვეცით, მაგრამ ამისი დამამტკიცებელი ვერ ყოლებსე გვესაუბრეთ, მაგრამ ამისი დამამტკიცებელი არანაირი მტკიცებულება თქვენ არ მოგვიყვარდეთ ჩემთვის და ამიტომ მე თვითონ ძალიან მომინტერესდი, მაგრამ ვერ დავიჩერე. ну дайჯერე გადაამოწმე ყველაფრის მასალები მაქვს აბსოლუტურად რა როგორც მასალები უფრო უკეთესი იქნებოდა ეს მკიცებით ფორმაში ყოფილიყო წარმოქმნილი სლაიდების სახით ამბობ აი ეს მაგალითად არ უნდა ყოფილიყო მიცითებული ჩვენ როცა მოცემებს ვაკეთებთ არის მკიცებით მედიცინის მონაცემები და წყარო გვაქონდა მიცითებული საიდან ამოვიდეთ ეს ის რა ეს არის ჩემი მოსაზრება უმრავლესობა წყაროების მე გითხარი თქვენ აი სურათი გადავიღოთ არ დახვიდეთ